კოლბერგის მორალური განვითარების თეორია. კოლბერგის მორალური განვითარების თეორია. მორალური განვითარების მკვლევრებს შორის ჟან პიაჟეს შემდეგ ყველაზე გავლენიანი მეცნიერია ლაურენს კოლბერგი. Იგი მოღვაწეობდა ჩიკაგოსა და ჰარვარდის უნივერსიტეტში. Მისი კვლევები მორალური განვითარების სფეროში ტარდებოდა ჰარვარდის უნივერსიტეტის მორალური განათლების ცენტრში. კოლბერგის თეორია ჩამოყალიბდა ჟან პიაჟეს ადრეული მოსაზრებების გავლენით, რომელიც ცდილობდა მორალური განსჯის დაკავშირებას ბავშვის ზოგად კოგნიტური უნარების მომწიფების დონესთან. პიაჟესგან განსხვავებით კოლბერგმა გამოყო მორალური განვითარების სამი დონე, რომლებიც თავის მხრივ მოიცავს ორ სტადიას. კოლბერგი მიიჩნევდა, რომ ადამიანის მორალური განვითარება არ არის პირდაპირი პროდუქტი არც ბიოლოგიური სიმწიფის და არც სოციალიზაციის თვალსაზრისით. ნაცვლად ამისა, მორალური განვითარებისათვის გადამწყვეტია ჩვენივე აზროვნება და ფიქრი მორალურ დილემებზე. სოციალური გამოცდილება, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, მაგრამ მას შეუძლია მხოლოდ სტიმულის როლი შეასრულოს ამ პროცესში. Უფრო მნიშვნელოვანია ინდივიდუალური განსჯა, შინაგანი კოგნიტური კონფლიქტი. Მაგალითად, როდესაც ვერ თვებით დისკუსიაში, ვცდილობთ შევაფასოთ საკუთარი მოსაზრება, დავუსვათ შეკითხვები საკუთარ თავს, მივახწიოთ უფრო მეტ მკაფიოებას და ჩამოაყალიბოთ შეძლების დაგვარად მართებული პოზიცია. Ეს არის პროცესი, რომელიც ადამიანს უბიძგებს პროგრესირდეს მორალური განვითარების უფრო მაღალ საფეხურზე. კოლბერგი აგრეთვე თვლიდა, რომ მორალური განვითარებისთვის მნიშვნელოვანია აქვს თუ არა ადამიანს სხვებისგან განსხვავებული სოფლხედველობის გააზრების უნარი. Როდესაც ბავშვები ურთიერთობენ სხვებთან, ისინი ამჩნევენ, რომ ადამიანების მოსაზრებები განსხვავდება ერთმანეთისგან და მათი ურთიერთშედარების პროცესში უყალიბდებათ კონცეფციები სამართლიანობის და უსამართლობის შესახებ. კოლბერგის სტადიური მოდელი ოთხი პრინციპით ხელმძღვანელობს. პირველი, ყოველ მოცემულ მომენტში ინდივიდი შეიძლება იყოს მორალური განვითარების მხოლოდ ერთ რომელიმე სტადიაზე. მეორე, ყველა გაივლის ამ სტადიებს მოცემული თანმიმდევრობით. მესამე, ყოველი სტადია უფრო მრავლისმომცველი და რთულია ვიდრე წინა. მეოთხე, სტადიები კულტურულად უნივერსალურია. მორალური განვითარების შეფასებისთვის კოლბერგი იყენებდა ინტერვიუს მეთოდს, რომელიც შედგებოდა დილემების სერიებისგან. კოლბერგის თავდაპირველი კვლევა ჩატარდა 72 ბიჭზე, რომლებიც 10, 13 და 16 წლის ჩიკაგოს მაცხოვრებლები იყვნენ, საშუალო და დაბალი სოციალური ფენის ოჯახებიდან. მომდევნო პერიოდში კოლბერგმა კვლევაში ჩართო უფრო მცირე ასაკის ბიჭები და გოგონები ამერიკის და მსოფლიოს სხვა ქალაქებიდანაც. განვიხილოთ მაგალითი. ჰანსის დილემა. მოქმედება ხდება ევროპაში. ქალბატონი იღუპებოდა სიმსივნისაგან. არსებობდა ერთი წამალი, რომელიც ექიმის აზრით პაციენტს გადაარჩენდა. ეს წამალი ადგილობრივი პროვიზორის მიერ ახალი აღმოჩენილი იყო და რადიუმს შეიცავდა. წამლის თვითღირებულება დიდი იყო, მაგრამ პროვიზორი მას 10-ჯერ უფრო მეტ საფასებდა. ის რადიუმში იხდიდა $200 და წამლის მცირე დოზას $2000 აფასებდა. ქალის მეუღლე ჰანსი ფულის შეგროვებას ცდილობდა წამლისთვის. მან $1000 სესხება მოახერხა, რაც საჭირო თანხის მხოლოდ ნახევარი იყო. მან უთხრა პროვიზორს, რომ მეუღლე უკვდებოდა და თხოვა მიეყიდა $1000, ან მოგვიანებით გასტუმრების საშუალება მიეცა. პროვიზორმა უპასუხა: არა, მე აღმოაჩინე ეს წამალი და ვაპირებ მისგან ფული ვიშოვო. სასოწარკვეთილმა ჰანსმა გადაწყვიტა გაეტეხა აფთიაქი და წამალი მოეპარა. უნდა გაეკეთებინა თუ არა მას ეს? კოლბერგს ნაკლებად აინტერესებდა სუბიექტი, დიახ სიტყვა და თუ არას. მისთვის მნიშვნელოვანი იყო მიზეზი, რაც პასუხს ედო საფუძვლად. კვლევარს აინტერესებს, რას ფიქრობს სუბიექტი, რატომ უნდა მოეპარა ან არ უნდა მოეპარა ჰანს წამალი. ინტერვიუერი სვამდა შემდეგ შეკითხვას, რომელიც მას ეხმარებოდა ბავშვის პასუხის მიზეზების დაზუსტებაში. მაგალითად, აქვს თუ არა ჰანს უფლება წამლის მოპარვისა, თუ ის ძალადობს პროვიზორზე და რა განაჩენს გამოუტანდნენ მას მსაჯულები, თუ კი დაიჭერდნენ. როგორც უკვე აღნიშნეთ, მკვლევრისთვის მთავარია გამოიკვეთოს მოტივი, რომელიც კონკრეტულ პასუხს უდევს საფუძვლად.
ინტერვიუ გრძელდებოდა სხვა დილემების განხილვით, რათა გამოკვეთილიყო ცდისპირის მორალური განვითარების დონე. აღნიშნული ინტერვიუერების საფუძველზე ჩამოყალიბდა კოლბერგის მორალური განვითარების თეორია, რომელიც მოიცავს შემდეგ სტადიებს. დონე 1. მორალი. დონე 1. მორალი. პრეკონვენციალური მორალი. პირველი სტადია. ორიენტაცია მორჩილებასა და დასჯაზე. კოლბერგის ეს სტადია ემთხვევა პიაჟეს თეორიის პირველ სტადიას. ამ სტადიაზე ბავშვები მიიჩნევენ, რომ ძალაუფლების მქონე ავტორიტეტებმა ჩამოაყალიბეს ფიქსირებული ნორმები, რომელთაც უსიტყვოდ უნდა დაემორჩილონ. ბავშვების ტიპიური პასუხები ჰანსის დილემის შესახებ კი შემდეგია. ჰანს არ უნდა მოეპარა წამალი, რადგან მოპარვა ცუდი საქციელია, ხოლო მოპარვა ცუდი საქციელი არის იმიტომ, რომ დაიშჯები. სტადია 2. ორიენტაცია წაგება-მოგებაზე. ამ სტადიაზე ბავშვები ხვდებიან, რომ არ არსებობს ერთადერთი ჭეშმარიტი მოსაზრება და ეს მოსაზრება შეიძლება სულაც არ ეკუთვნოდეს ავტორიტეტს. ისინი ხვდებიან, რომ ყველას აქვს ინდივიდუალური აზრი. მორალური განშჯა კი ეფუძნება სარგებლიანობის პრინციპს, ბავშვების მსჯელობის მაგალითები. ჰანსს უნდა მოეპარა წამალი, თუ უნდოდა, რომ მის ცოლს ეცოცხლა. ხოლო თუ ჰანს ელჩივნა ვინმე უფრო ახალგაზრდა და ჯამთელ ქალზე ექორწინა, ეს არ უნდა გაეკეთებინა. ჰანს უნდა მოეპარა წამალი ცოლისთვის, რადგან მას შვილი ჰყავდა და სჭირდებოდა ვინმე, ვინც მას მოუვლიდა. ჰანს არ უნდა მოეპარა წამალი, რადგან ძალიან დიდი ხნით ჩასვამდნენ ციხეში. საინტერესოა, როგორ იცვლება დამოკიდებულება დასჯის მიმართ პირველიდან მეორე სტადიაზე. პირველ სტადიაზე დასჯა მიბმულია ცუდ ქცევასთან ბავშვის გონებაში. დასჯა განაპირობებს იმას, რომ დაუმორჩილებლობა ცუდია. ხოლო მეორე სტადიაზე დასჯა განიხილება, როგორც უბრალოდ რისკი, რომელსაც ადამიანი უნდა ერიდოს. დონე 3. კონვენციონალური მორალი. დონე 3. კონვენციონალური მორალი. მესამე სტადია. ორიენტაცია შექებაზე. ამ სტადიას ბავშვები დაახლოებით თინეიჯერობის პერიოდში აღწევენ. მათი აზრით, ადამიანმა უნდა იცხოვროს ისე, როგორც ამას მისგან ელის ოჯახი და საზოგადოება. მათი ქცევა განპირობებულია შექების დამსახურების მოტივით. ამიტომ ეწოდება ამ სტადიას პირობითი მორალურობა. მორალური განვითარება ფოკუსირებულია სოციალურ მოლოდინსა და როლზე. ტიპიური პასუხები დილემაზე. ჰანს, რომც არ ყვარებოდა მისი ცოლი, მაინც უნდა მოეპარა წამალი, რადგან არ არის მოსაწონი, როდესაც ქმარი გულხელ დაკრეფილი შეხურებს ცოლის სიკვდილს. სტადია 4. ორიენტაცია კანონსა და წესრიგზე. ამ სტადიაზე სოციალურ ნორმებზე დამოკიდებულება უფრო ფართოვდება, უკვე ხაზგასმულია კანონისადმი მორჩილება და ავტორიტეტის პატივისცემა. ტიპური განშჯა. ჰანსის განზრახვა, რომ ცოლი გადაერჩინა, სწორია, მაგრამ ეს მის ქურდობას არ ამართლებს. რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ ყველა დაიწყებს კანონ საწინააღმდეგო ქმედებას, რადგან ჩათვლის, რომ სწორი განზრახვები აქვს? არ მინდა კანონ დამცველი მოხელესავით ვილაპარაკო და დროშები ვაქნიო, მაგრამ თუ ყველა ისე მოიქცევა, როგორც თავად თვლის, რომ ეს სამართლიანია, მაშინ საზოგადოება ქაოსში აღმოჩნდება. ასეთ შემთხვევაში საზოგადოება ვერ იფუნქციონირებს. როგორც ხედავთ, ამ სტადიაზე ადამიანები გამოდიან პერსპექტივიდან, რომელიც გულისხმობს საზოგადოებას, როგორც ერთ მთლიან ფუნქციურ ორგანიზმს. ერთი შეხედვით პირველი და მეოთხე სტადიის პასუხები ერთნაირად ჟღერს, მაგრამ განსხვავებულია ის განზრახვები, რაც საფუძვლად უდევს პასუხებს. პირველ სტადიაზეც ბავშვები ამბობენ, რომ არ უნდა მოიპაროს, რადგან ეს ცუდია, არ ღვევს კანონს, მაგრამ მათი მსჯელობა უფრო შორს ვერ მიდის. მეოთხე სტადიაზე კი ადამიანს ჩამოყალიბებული აქვს კონცეფცია კანონის, როგორც საზოგადოებრივი წესრიგის ფუნდამენტის შესახებ და გადაწყვეტილებასაც ამ პერსპექტივიდან იღებს. დონე 3. პოსტკონვენციონალური მორალი. დონე 3. პოსტკონვენციონალური მორალი. იგივე პრინციპული მორალურობა. სტადია 5. ორიენტაცია სოციალურ კონტრაქტზე და ინდივიდის უფლებებზე. როგორც ნახეთ, მეოთხე სტადიაზე ადამიანებს სურთ სოციალური ფუნქციონირების შენარჩუნება და კანონის განუხრელად მიდევნება. მაგრამ შეუფერხებლად და მშვიდად ფუნქციონირებადი საზოგადოება არ ნიშნავს აუცილებლად კარგს. ტოტალიტარული საზოგადოება შეიძლება იყოს კარგად ორგანიზებული, მაგრამ არ შეესაბამებოდეს მორალურად იდეალურს. მეხუთე სტადიაზე ადამიანები თანხმდებიან კანონის უზენაესობაზე ისეთ ფუნდამენტურ პრინციპებთან მიმართებით, როგორიცაა სიცოცხლის უფლება და თავისუფლება. მაგრამ სურთ, რომ ადამიანებს ჰქონდეთ შესაძლებლობა, შეცვალონ კანონმდებლობა, რომელიც არასამართლიანია და ხელს უშლის საზოგადოების პროგრესს. ჰანსის დილემასთან მიმართებით მეხუთე სტადიაზე მყოფი პირები კეთილგანწყობით არ ხვდებიან კანონის დარღვევის ფაქტს.
კანონი სოციალური კონტრაქტია, რომელსაც უნდა დავემორჩილოთ, ვიდრე არ შევცვლით მას უფრო დემოკრატიული ღირებულების კანონით. მაგრამ ცოლის სიცოცხლის უფლებაც მორალური უფლებაა, რომელიც უნდა იქნეს დაცული. შელობის მაგალითი, ქმრის მოვალეობა გადაარჩინოს მეუღლის სიცოცხლე. ფაქტი, რომ მისი სიცოცხლე საფრთხეში ყოველგვარ სტანდარტულ ნორმას აბიჯებს. სიცოცხლე მეტად მნიშვნელოვანია, ვიდრე საკუთრების უფლება. ამ რესპონდენტს უნდა დაეთქვა, რომ ჰანსის საქციელი გამართლებულია მორალური თვალსაზრისით. როდესაც რესპონდენტს კითხეს, უნდა დაესაჯა თუ არა მოსამართლეს ჰანსი, მან უპასუხა, ჩვეულებრივ მორალური და კანონიერი თვალსაზრისი ერთმანეთს ემთხვევა, მაგრამ მოცემულ შემთხვევაში ისინი ეწინააღმდეგებიან ერთმანეთს. მოსამართლე მეტი მნიშვნელობა უნდა მიანიჭოს მორალურ თვალსაზრისს კანონის დაცვის დროს და ისე მიიღოს გადაწყვეტილება. მეოთხე სტადიაზე საუბრობენ ადამიანების სიცოცხლის უფლებაზე, მაგრამ ეს უფლება ლეგიტიმირებული ავტორიტეტის ნებით ან საზოგადოებრივი თუ რელიგიური ნორმებით. მეხუთე საფეხურზე კი ინდივიდი გამოდის დამოუკიდებელი მშელობიდან და სიცოცხლის უფლების პრიორიტეტულად მიჩნევისთვის არ სჭირდება ამ უფლების აღიარება ავტორიტეტების მიერ. სტადია 6. ორიენტაცია უნივერსალურ პრინციპებზე. კოლბერგის ბოლო სტადია ეფუძნება უნივერსალურ ეთიკურ პრინციპებს და აბსტრაქტულ მსჯელობას. ამ ეტაპზე ადამიანები იქცევიან ინტერნალიზირებული სამართლიანობის პრინციპების თანახმად, იმ შემთხვევაშიც თუ ეს პრინციპები ეწინააღმდეგება კანონს და წესს. უნივერსალურობის პრინციპი გულისხმობს ყველა ადამიანის მოსაზრებისადმი ინდივიდუალურ მიდგომას გადაწყვეტილების მიღების პროცესში, კონფლიქტში ჩართული ყველა მხარის მოსაზრების გათვალისწინებას მიუკერძოებლად. არ არის აღიარებული კანონი, რომელიც ერთს აზიანებს სხვების სასარგებლოდ. კოლბერგის სამართლიანობის უნივერსალური პრინციპი ეფუძნება ფილოსოფოსთა მოსაზრებებს, როგორიცაა კანტი, მაჰათმა განდი და მარტინ ლუთერ კინგი. ამიტომ ის უფრო მეტად თეორიული და ნაკლებად ემპირიული კონსტრუქტია. როგორც თავად კოლბერგი ამბობდა, მისი ინტერვიუს მეთოდი არ იყო საკმარისი ამ ბოლო სტადიის მეცნიერული კვლევისთვის. როგორც მისი შინაარსიდან ჩანს, მეექვსე სტადია ინდივიდუალურ მორალურობაზე ხაზგასმით ეწინააღმდეგება საზოგადოებრივი კონტრაქტის უზენაესობას. თავად მარტინ ლუთერ კინგსაც წამდა, რომ სამართლიანობის უნივერსალური პრინციპი ხშირად ითხოვს სამოქალაქო დაუმორჩილებლობას. როგორც ხედავთ, კოლბერგის მორალური განვითარება არის გზა ინდივიდუალური ინტერესებიდან საზოგადოებრივ კეთილდღეობამდე. თითქმის ყველა ბავშვი აღწევს მესამე სტადიას 13 წლის ასაკისთვის. თავდაპირველად კოლბერგს მიაჩნდა, რომ ადამიანები განუხრელად აგრძელებენ მორალურ განვითარებას მესამე სტადიის შემდეგ, თუმცა ყველა მათგანი ვერ აღწევს მეოთხე-მეექვსე სტადიას. ფაქტობრივად, ბევრი მოზრდილი ვერ აღწევს მეხუთე სტადიას და მხოლოდ ზოგიერთებს ხელეწიფებათ უფრო წინსვლა. კოლბერგის გვიანდელი სტადიების შინაარსი ძალიან სუბიექტურად გამოიყურება და ძნელი გასაგებია, თუ როგორ არის ყოველი შემდეგი სტადია წინასგან დიფერენცირებული და უფრო გაფართოებული. გარდა ამისა, ყველა კულტურაში არ გვხვდება გვიანდელი სტადიები.